ხმებსა ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ახლა მცურს წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის მორიგი სტომარი. ესე იგი ძალიან ლამაზი და ძალიან ნიჭიერი მომღერალი ნინო ბაღიაშვილი, რომელიც გვესტომრა, ესტომრა არ დაიდარდოს და ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ნინ, მოგესალმები საღამო მშვიდობის. მოგესალმები თაკო, მივესალმები მსმენელს. აჰა. რადიო არ დაიდარდოს მსმენელს, ჩემს მსმენელებს. ჩემი გადაცემის მსმენელებს, აბა. ჩემი გადაცემის და უკვე მეორე სტუმრობ ჩვენს გადაცემას. მოდი, აქვე ჩვენს რადიო მსმენელებს ახლა შევახსენოთ ის, რომ კი ბატონო, შენ მეორე სტუმრობ თან ჩემს გადაცემას, ხო? ხო, მასია. ესე იგი, რიგით პირველი სტუმრობა იყო, როცა ნინო გვესტუმრა ანსამბლის, კი ბატონო, ხემძღვანელ ელდა შოშტაშვილთან ერთად, ანუ თქვენი ერთობლივი სიმღერა ღირს ჩვენს ტალღაზე, თუმცა დღეს ნინო, აი ესე მარტო გვესტუმრა სოლო სიმღერით, რომელსაც დავაპრემიერებთ აუცილებლად. ძალიან მიხარი, რომ ეს შენ გადაცემაში შედგება და მინდა გითხრა, რომ ძალიან წარმატებული აღმოჩნდა ჩემი სტუმრობა არ დაიდარდოში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცოტა ხანია, რაც საჯაროდ დავიწყე ეს სიმღერა. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა მოუხადო ყველა იმ ადამიანს, ვისაც მიუძღვის წვლილი ჩემ აქ, აი აქ ყოფნაში, თუმდაც დღეს. და თითოეულს მსმენელს, რომელმაც მოისმინა ჩემი სიმღერები და მოეწონა და მე როგორც ვიცი ხო ინტერნეტის საშუალებით წერენ, გეფერებიან და ეს არის დიდი სტიმული ახლა ჩვენ აღვნიშნეთ, რომ სტიმულია და მინდა ყველა საქედან მოვიფერო, მოვიკითხო და უდიდესი სითბო და სიყვარული გაუგზავნო თქვენი საშუალები, თქვენი ეთერის საშუალებით, ვინც მისმენს. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ შენ აღნიშნე, რომ აი რაღაცა სულ ცოტა ხანი არის დაიწყე თქვა იგივე სიმღერა, მე როგორც ვიცი შენ მუსიკალური ოჯახიდან ხარ, უბრალოდ შენ ალბათ ცოტა გვიან გადაწყვიტე, გვიან მიიღე გადაწყვეტილება ალბათ ხანობის გამო, იმიტომ რომ სულ დაკავებული ვარ და სრულიად განსხვავებულ სფეროში მოღვაწეობ. თუმცა მაინც იმის განსხვავებული სფერო არის ნინო, მაგრამ ყველაზე კარგი ის არის, რომ შენ ადამიანებს ეხმარები და ეს აუცილებლად ბრუნდება უკან და დაბრუნდეს ეს სიმღერის სახით. მადლობა უფალს ამისთვის, რომ აქვს შესაძლებლობა რომ დავეხმარო ამ ადამიანებს, თუნდაც მცირედით ჩემი რაღაცა ცოდნა გამოადგეს და მზად ვარ მე ყოველთვის. კარგი, ახლა იცი ამ ინტერესებს, ანუ ეს არის რიგის პირველი სოლო სიმღერა, რომელიც დაპრემიერდება ჩვენს ტალღაზე. და წინა იყო ელდარ შოშტაშვილთან ერთად, ხო? აი საერთო ჯამში თუ გაქვს რაღაცა გარკვეული ბაზა სიმღერების ჩაწერილი, თუ ახლა ეტაპობრივად უკვე იწყებ, რომ შეძინო შენ შემოქმედებას თუ რეპერტუარს, ასე ვთქვათ, ახალი სიმღერები. ჩაწერილი მაქვს მერვე სიმღერა, მეცხრე სიმღერა არის ახლა, უბრალოდ პრემიერდება მეორე სიმღერა და სოლო სიმღერა. მაქვს ჩაწერილი კი და სხვადასხვა ძალიან პოპულარობით სარგებლობს ეს YouTube-ზე კი. სარგებლობს და ვაპირებ ისე, ვაგრძელებ. შეძლებს და გვარ რამდენადაც ამისი დრო მრჩება, მაგრამ რჩება მაინც დრო. საყვარელი საქმიანობის კი, საყვარელი საქმიანობა ერთ-ერთი ჩემი და არ ვიცი რამდენად გამომდის ამ სმენელმა უნდა შეაფასოს. ეხლა მოდი ვისაუბროთ უკვე ახალ სიმღერაზე. სიმღერა ზღაპარი ხარ, ხო? ზღაპარი ხარ, ესე დავარქვი ამ სიმღერას. ანოტაცია რომ გითხრა, აი მუსიკა, ტექსტი, არანჟირება, სტუდია, ეძღვნება ვინმე და ასე შემდეგ. კი ბატონო. რა თქმა უნდა, ყველა შეყვარებული წვლის ეძღვნება ეს სიმღერა, ისეთი ტექსტი არის, სიყვარულზეა, სიყვარულის თემატიკაზე. არანჟირება არის ზაზა გოჩიტაშვილის, ძალიან დიდი მადლობა მას ამ ხელაწვლის ლისთვის და ტექსტის ავტორი არის ნონა მულაძე და მეც რაღაც ნაწილობრივ და ერთობლივად გეკითხეთ. ერთობლივად, ხო, თუმცა ნონა მულაძის უდიდესი ღვაწლის წყალობით ვზივარ მე აქ. თუ სადმე მოხდები, ალბათ ამასაც არ დავიშურებ თქმას, იმიტომ რომ ესეა. ნონა რომ არ ყოფილიყო, შეიძლება მე ანუ არ ჩამეწერა სიმღერები? Ну, შეიძლება ჩამეწერა, მაგრამ ესეთი კარგი სიმღერები მაინც არ გამოსულა და თუნდაც ახალი, იმიტომ რომ მაინც ახალი სიმღერებს ახლა იშვიათად ქმნიან. კარგ სიმღერებს გულისხმობ. მოვიკითხავ მას, საქართველოსი არ იმყოფება და მოვიკითხავ დიდი სიყვარულით, დვეფერები მას ჩვენი სიმღერით თუნდაც. ანუ ესე იგი,
საკმაოდ კარგად გიცნობს ეს ადამიანი ის რომ შენზე მორგებულ სიმღერებს ქნის ხო ანუ ის რაზე ჩვენ გემღერება და ის რა ჩენია კი თუნდაც მაგრამ ამ ყველაფერსაც ნიჭი ჭირდება შეიძლება არიცნობდეს ადამიანს მაგრამ მაინც ეხა რეკლამა გამომდის მაგრამ უნდა ვთქვა ქმნის ჰიტებს ეს ადამიანი იმიტომ რომ ჩვენ არც ვიცნობდით ერთმანეთს და ამ სიმღერამ დაგვაკავშირა და ისე დაუმეგობრით მცირე დროში რომ ეს არის ჩემი გოგო არის შენი გოგო არ გეცილები ჩემი იყოს